გამარჯობათ, მე ვარ დათო ტურაშვილი. ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს შოკოლადის ეთერში, ჩვენ გადაცემას ქვია შოკოლადი. მოგეხსენებათ, რომ ბედნიერების მთავარი წყარო, როგორც მეცნიერები თვლიან, არის შოკოლადი, მაგრამ ჩვენთვის მთავარი წყარო ბედნიერების, სიხარულის და კარგი განწყობის არის წიგნი და ლიტერატურა, ვისაც ჩვენსავით ჯერა რომ 100-ია, ყველას მივესალმები და არა მარტო მათ. და დღეს ჩვენ ყავს განსაკუთრებული სტუმარი, იმიტომ რომ განსაკუთრებული ჟურნალის შესახებ მოგვიწევს საუბარი. ალბათ ჩემსავით ძალიან ბევრი ქართველი არის ერთგვარ მოლოდინში, რომ ადრე თუ გვიან ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი დაუბრუნდება ზღვას, იმიტომ რომ ზღვისპირა ქვეყანა ვიყავით ვართ და ალბათ ვიქნებით სულ და ეს მრავალი საუკუნე, რამდენიმე ათეული საუკუნე ასე გრძელდება, თუმცა ჩვენ არ გქონია სამწუხაროდ კარგახანს არანაირი ურთიერთობა ზღვასთან. ეს აისახება ჩვენს კულტურაზე, ჩვენს ლიტერატურაზე, ჩვენს გასტრონომიაზე. სამწუხაროდ თევზის კულტურას კი ძალიან მარტივი ნაყოფიც კი არა გვაქვს ზღვისაგან და რატო ხდებოდა ეს საუკუნეების მანძილზე, რატო ხდება ამჟამადაც და რამ განაპირობა ეს გაუცხოება, როგორც ბატონმა ოთარ ჭილაძემ ბრძალა თავის შესანიშნავ რომანში გზაზე ერთი კაცი მიდიოდა დასაწყისშივე. პირველად რომ წავიკითხე, მახსოვს როგორი შთამბეჭდავი იყო ეს სიტყვა, ეს ფრაზა, რომ ჩვენ ზღვა მიგვატოვა. ჩვენ ქვეყანა და ხალხი და საქართველოში გაჩნდა ისეთი ჟურნალი, რომ მე გამიჩნდა იმედი, რომ ჩვენ ზღვას უბრუნდებით, თუ თვითონ ზღვა არ დაგვიბრუნებს, ჩვენ მაინც დავიბრუნოთ და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, თეონა დოლენჯაშვილი, რომანისტი, პროზაიკოსი და უკვე რედაქტორიც ამ ჟურნალისა, რომელსაც ქვია ანაკლია და რომელიც არის ზღვის ჟურნალი და აღფრთოვანებული ვარ ამ ინიციატივით, ამ იდეის განხორციელებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაკლია ზღვა ყველგან, ყოველ ფეხის ნაბიჯზე, კულტურაში, ლიტერატურაში, ხელოვნებაში და რაც თავარია წიგნებში. რაც თავარია ასეთი რამ უკვე მოხდა, მინდა მადლობა უთხრა თეონას, აქ ბრძანდება მისი შემოქმედების შესახებ სხვა დროს და სხვაგან არაერთხელ გვისაუბრია. დღეს ის ჩვენი გადაცემის სტუმარი პირველად არის და ჯერ რასაკვირველია, მინდა რომ მადლობა გითხრა, რომ აქტიური ადამიანი ხარ შემოქმედებაშიც და შენს მკითხველს ანებიურებ ხოლმე, არ მოაწყენ ხოლმე და ახლა უკვე როგორც რედაქტორს ისე მინდა მოგესალმო და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და როგორ გაჩნდა ეს იდეა ამ ჟურნალის თან ერთ-ერთი ავტორი მეც ვარ და ძალიან მიხარია რომ ესე იგი ჩემი იდეა, ძველი იდეა რომ მინდა დავწერო შავი ზღვის რომანი, მე მგონი თქვენი ჟურნალის დამსახურებაა რომ ნელ-ნელა ხორც შეისხავს და რეალურად იქცევ. დიდი მადლობა რომ მობძანდი, მინდა მადლობა გითხრა მობძანებისთვის და გითხრა როგორ გაჩნდა ეს იდეა. ეს სამი ნომერი უკვე გამოცემულია, სამი ნომერი აქ არის და როგორ აპირებთ, რას აპირებთ და როგორ დავიბრუნებთ შავ ზღვას, აი ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ყველა ხალხს თეონა ვინც ზღვის პირას ცხოვრობდა, ღვა გქონდა ძალიან ათვისებული, სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევაში ასე არ ხდებოდა კარგახანს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები რადიო მსმენელებს, ძალიან მიყვარს ეს რადიო, მისი მუდმივი მსმენელი ვარ და მიხარია რომ ეხლა ამჯერად როგორც სტუმარიც ისე ვარ უკვე აქ მოსული. რაც შეეხება ჟურნალს, ჟურნალის იდეა მოყვა თვითონ ძალიან დიდი პროექტის იდეას და უკვე რეალურ, არა მხოლოდ იდეას, უკვე რეალურად მიდის ამ პროექტის განხორციელება. ეს გახლავთ ანაკლიის ხმაწყლოვანი პორტი, რომელიც შენდება ანაკლიაში. ეს იქნება ყველაზე დიდი პორტი, ნუ არსებობს რა თქმა უნდა ფოთის და ბათუმის, მაგრამ ეს არის განსხვავებული იმით, რომ იქნება ხმაწყლოვანი და შემოვა დიდი გემები, ეს არის პანამაქსის და პოსტპანამაქსის ტიპის. ამ პროექტს ახორციელებს TBC ჯგუფი და კონტი ინტერნეშნალი, ეს არის ქართულ-ამერიკული კომპანია და მე ვფიქრდა ამავე დროს პორტთან ერთად აქ იქნება თავისუფალი ეკონომიკური ზონა. მოკლედ ეს იქნება სწორედ ის პროექტი, რომელიც დაგვიბრუნებს ჩვენ ზღვას და რომელიც იქნება ამავე დროს უმოკლესი გზა, აბრეშუმის გზის ახალი იდეისა და ეს იქნება უმოკლესი გზა ევროპიდან აზიამდე ტვირთების აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. ეს იქნება ერთგვარი სატრანსპორტო და ეკონომიკურ ბიზნეს ცენტრი და ჰაბი, რომელიც ამ ტვირთების მოკლედ ძალიან შეამოკლებს გზას და ანაკლიას და სამეგრელოს თვითონ რეგიონს და საქართველოს რაც თავი აქცევს უმნიშვნელოვანეს წერტილად ამ სოფლიო რუკაზე, ამ სატრანსპორტო გადაზიდვების მხრივ. რაც შეეხება სწორედ ამიტომ პორტ
პროექტის თემას მოყვა ის, რომ ყოფილიყო ესეთი ჟურნალიც, რომელიც არამხოლოდ სპორტზე იქნებოდა და არამხოლოდ მეწარმეობაზე, ბიზნესზე, ეკონომიკაზე და ამ გეოპოლიტიკაზე, არამედ იქნებოდა სწორედ საზღვაო თემები აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ იმაზე, რაზეც ის შენ ისაუბრე, ძალიან დიდი ნაწილი აქვს დათმობილი კულტურას და ხელოვნებას, ის თუ რატომ არ გვყავთ უკვე თქვი დათო აღნიშნე ამას, რომ ლიტერატურაში ხატრობაში რატომ იყოს მაგალითად მარინისტი ხატრები ჩვენ როდესაც ზღვაზე და ზღვის სანაპიროზე ცხოვრობს ადამიანის აუცილებლად ხატავს ზღვას ჩვენთან კი ძალიან დიდი და კარგი მხატვრები ყავს მაგრამ იშვიათია ზღვის პეიზაჟები ძალიან იშვიათი ბოდიში თეონა გაგაწყვეტინე მაგრამ თქვენი ჟურნალის დამსახურება სხვა შორის რომ მე აღმოვაჩინე და ჩემი ესე იგი ტექსტის პერსონაჟი გახდა ჰასან ჰელიმიში ერთადერთი გამონაკლისი მარინისტი ესე იგი არტო მარინისტი არ იყო მაგრამ ნამდვილად საოცარი მხატვარი რომელიც სხვა შორის ლაზი იყო. ანუ ესე იგი ჩვენ მონათესავე ხალხებს შორის ეს მაინც ლაზური მისი წარმომავლობა დიდი მნიშვნელობის იყო, რომ როგორც თავისთავად უწოდებენ ხოლმე ლაზები ზღვის შვილები არიან. სხვა შორის ბოდიშამ ცოტა არალირიული ინტერმეცოს, მაგრამ ჩვენ რო აჭარულ ხაჭაპურს ვეძახით, ისიც ლაზური წარმომავლობა, ნავის ფორმის რო არის, ლაზური წარმომავლობისა, უბრალოდ ჩვენ დანარჩენ საქართველოში აჭარიდან გავრცელდა და ამიტომ აჭარულს ვუწოდეთ. ანუ ზღვასთან კონტაქტში ვინც იყვნენ, ვინც შეინარჩუნა ზღვასთან კონტაქტი, ესე იგი ჩვენი ქართველური მოდგმის ხალხებს შორის ესენი იყვნენ ლაზები და ჰასან ჰელიმიში ამ შემთხვევაში არის გამონაკლისი და ეს ძალიან მომეწონა და გეთანხმები, იმიტომ რომ მე მინახავს სახლები, რომლებიც ზღვის პირას დგას, მაგრამ ფანჯარა ზღვისკენ არ იყურება, არსადეს არ ხდება. და სადაც ჭამენ თის თევს კალმახს ზღვის სანაპიროზე, სადაც არა ზღვაში დაჭერილ თევს ძალიან უცნაურია მართლაც. ჩვენ რაც შეხება მე შენს წერილზე ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემცაც აღმოჩენა იყო ეს ხატვარი ძალიან საინტერესო წერილი არის თვითონ ბედი მხატვრის როგორ განვითარდა და როგორ ჩამოვიდა ყველაფერი არის მოკეთ ძალიან შთამბეჭდავი და გული შემძრალი იყო ჩვენ არ ვიცნობთ თან არის ჩემის აზრით პრინციპში ზღვის ფიროსმანი ეს არის საოცრად თვითმყოფ და საინტერესო ნამუშევრების ავტორი და დიდი მადლობა შენ ამ წერილისთვის, ამ ჩემთვის აღმოჩენა იყო და მე მგონი ბევრი ქართველისთვის და საერთოდ მხატვრული წრეებისთვისაც, პროფესიონალური წრეებისთვისაც კი ფიქრობ რომ აღმოჩენა, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ არის მისი სახელი ცნობილი. ჩვენს მსმენელს და მკითხველს, ჩვენი მსმენელი ძირითადად ლიტერატურის და წიგნის მოყვარულია, მაგრამ მათ შორის რა თქმა უნდა, ხა წიგნი ბუნებრივია, მაინც ყველა სამყაროსკენ გზა არის წიგნი, ყველაფერს აღებს, ხო ის ყველა კარებს და რაც თავი გონებას აღებს და ვისაც ფერწერა აინტერესებს მხატვრობა ამ ხრი მით უმეტეს აუცილებლად გაესნოს ჰასან ჰელიმში შემოქმედებაზე ცხოვრებას. მე სხვა შორის ისე გამიტაცა ამ ადამიანმა თეონა თქვენი ჟურნალის დამსახურება წავედი სარფში მისი საფლავის სანახავ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ანდერძი დაიბარა, ის გადმოიპარა თურქეთიდან ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში და ესე იგი ამ მემარცხენე მოძრაობის გავლენა ჰქონდა ეთყობა, როგორც ბევრი თურქი მემარცხენე მაშინ თვლიდა რომ საბჭოთა კავშირი რაღაც იდეალური თანასწორობის ქვეყანა იყო, გადმოიპარა აქ, მე რომ უკან ვეღარ გადაიპარა ბუნებრივი. აქ რა თქმა უნდა დაიჭირეს 7 წელი იყო ციმბირში გაატარა, ასე შემდეგ. ლექსებსაც წერდა, მუსიკასაც წერდა, საოცარი ადამიანი იყო და დაიბარა რომ სარფში ისეთ ადგილას დამარხეთ, რომ ლაზეთით ჩანდესო, თურქეთის ლაზეთიო. საქართველოს ლაზეთიც ანუ ხო ის ნაწილი აქეთ არის, ნაწილი გაყოფილია. და ზღვას ჩანდეს, მართლა ზღვის შვილი იყო და წავედი ამ საფლავის მოსაზრებად. მეთქი, რანე მართლა ზუსტად ასეთ ადგილას არის სარფი. აი ჩვენ რო გავდივართ ხოლმე საზღვას, ხო ეგ გონია სოფელი. თურმე არის საში ღრუბლებთან. სად არის ის საფლავი? აი მართლა ღრუბლებს ზემოთ. და ზუსტად ეგეთ ადგილას არის მისი საფლავი. აქეთ ლაზეთით ჩანს. მე თურქეთის ლაზეთი და ზღვა, აი გაგიჟდები საოცარი ადგილია და პირიქით დიდი მადლობა შენ. მაგრამ მაგაზე მინდა ვილაპარაკო შენთან ერთად, რომ ესე იგი აი როგორც ხო ის ბიბლიურად, რომ პირველად იყო სიტყვა, ანუ ყველაფერი ამ იდეების მდე რომ პირველი გაჩნდა სიტყვა და რომ ლიტერატურაში დაიწყეთ ადამიანების ზღვის ლიტერატურაში ადამიანების შემოტყუება და ეს ძალიან მიხარ აქ არის თანამედროვე ავტორი. მე მაგალითად ოთარი ჭილაძემდე ვერც კი გავიხსენე ზღვაზე. აი ჩვენი მე ვეძებე სხვათა შორის ახლა როდესაც მით უმეტეს დავინტერესდი გალაქტიონის ლექსები გვაქვს. მე ვიზახი ჩეულიშვილი, ნუ ნოდარ დუმბაძეც იყო წერდა ზღვაზე. ესე პროზაიკოსები მართლა ვკითხე ჭილაძის გარდა მეც ნაკლებად ხსენდება ესე ზღვაზე რომ ნუ ოთარი ბათუმიდან ხო სწორია იყო და ამიტომ იგივე რკინის თეატრი თუ ნუ გზაზე ერთი კაცი მიდიოდა მთლიანად ზღვაზე არის და მართლა ზღვის როგორ მიგვატოვა ზღვამ და როგორ უნდა ლეოქიაჩელის ჰაკი აცბა მაგალითად ნუ არის რა თქმა უნდა ლიტერატურაში არის უბრალოდ არ არის აი მე ჩემთვის რაც ყოველთვის გაუგებარი იყო რომ ესე იგი ჩვენზე მცირერიცხოვანი პატარა ხალხები ზღვის პირას ცხოვრები ხალხები ისე ანვითარებდნენ ნაოსნობას, ფლოტს, რომ ის კი არა რომ სხვა ქვეყნების აღმოჩენები ხდებოდნენ.
ლაშქრავდნენ. ნახე, მაგალითად არის შემთხვევები, ხა არ მინდა შორს წაგვიყვანს ეს ლამბარდო, ჰოლანდიელებმა და ინგლისელებმა მაგალითად ხო ნახევარი დედამიწა დალაშქრეს ზღვის საშუალებით. ფიქრობ, რომ რაღაც ამას თავისი მიზეზები ქონდა. გარდა იმისა, რომ შავი ზღვა არის. რატომ ვერიდებოდი ზღვას? რატომ? ხო, რატომ არ ზურგით? ნუ ჩვენ ვართ მიწათმოქმედი ხალხი. ყველაფრის მიუხედავად გვიყვარს მიწის დამუშავება, ღვინის დაწურვა, მერე ღვინის დალევა და ხართაძოზე წამოწოლად, ესე ვთქვათ და უფრო მიწა გვიყვარს. ზღვა რაღაცნაირად გვაშინებდა. შეიძლება იმიტომ, რომ პირველ რიგში ჩვენ რაღაცა საუკუნეების მანძილზე ჩაკეტილი გქონდა ეს გასასვლელი და სხვადასხვა იმპერიები და ბოლოს რა თქმა უნდა რუსეთი, რომელმაც პირდაპირ გადაკეტა როგორც გასასვლელი დასავლეთისკენ და გითხრა რომ დარიალით არის მხოლოდ ცივილიზებულ სამყაროში მისასვლელი და მხოლოდ ჩვენი გავლით და მხოლოდ იქ არის ცივილიზაცია და ამიტომ ეს იყო ჩაკეტილი და მოკლედ გასასვლელი გქონდა ზღვაზე ხაჯაბური მარტო ესე ვთქვათ. გარდა ამისა თვითონ ამინდებით მეტეოროლოგიურადაც რთული არის შავი ზღვა. აქ ნაოსნობის განვითარება შუა საუკუნეებში და წინა საუკუნეებში იყო რთული, იმიტომ რომ სულ იცვლებოდა ეს ამინდი, ეს არ არის ხმელთაშუა ზღვის სანაპირო და ამიტომ ესეც ალბათ იყო ერთ-ერთი მიზეზი. გარდა იმისა, რომ ისტორიულად ძნელბედობა ჰქონდა. ნუ ესეც არ გვიწყობდა ხელს. ნუ ცოტა ქართველების სიზარმაცეც და ცოტა ძალიან მიწაზე მიჯაჭვული ხალხი ვართ, ენაც კი ესე გვაქვს განვითარებული, ხო, შიგნით სიღრმეში და არა სივრცეში. რომ დიდად მოგზაური ესეთი ადამიანები ვართ. ჩვენ სულ რაღაცნაირად სიღრმეში ვითარდებოდით და არც დამპყრობლობაც და ახლის აღმოჩენაც რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ესეთი ჩაძიებული საკუთარ თავში. მე გეთანხმები, სხვათა შორის ეს ძალიან კარგი დაკვირვებაა, რომ მეც ესე ჩემი დაკვირვებით, სუბიექტური დაკვირვებით, იმდენად დიდია ეს მიჯაჭვულობა მიწისადმი, რომ მოგზაურებიც კი ვინც ყავს ერთეული და იშვიათი გამონაკლისები სიამოვნებაში იყვნენ ან დიპლომატები, ან სხვა მისიით გაგზავნილი, ან პილიგრიმები, ან ერთი-ორი ვაჭარიც იყო ქართველი, იშვიათობა იყო ისედაც. მაგრამ იყვნენ, ოღონ ეს იყო სხვა მისიით გაგზავნილი სხვადასხვა ქვეყნებში, რომელიც პარალელურად იყენებდნენ ამ მისიებს და ხდებოდნენ მოგზაურობები და თქვათ აღწერილობანი დაგვიტოვეს იგივე ტიმოთე გამბაშვილმა, რომელიც მოსალოდსად წავიდა იერუსალიმში და სემში მოგზაური არ ყოფილა და ასე რამდენიმე მაგალითი არის, მაგრამ აი ზღვის მოგზაური ნამდვილად ძალიან ძნელია, ისე მხოლოდ ლაზებს თუ გავიხსენებთ, მაგალითად მაგელანის ექსპედიციაში იღებდნენ მონაწილეობას, როგორც ცნობილია. მათი გვარებიც კი არის დაფიქსირებული ვატიკანის არქივებში. ეს დანამდვილებით ვიცი, მე წაკითხული მაქვს, წყაროები ინახება სალამანკის უნივერსიტეტში და ეს დანამდვილებით ვიცი, რომ ასე არის. ვატიკანის არქივებშიც არის ამ შესახებ მასალა. ანუ ჩვენგან ზღვის ხალხი იყო კი ეს ლაზები. დანარჩენი ვიყავით მიწას მიჯაჭვული ხალხი. მე მინდა კითხვა, აი შენ როგორც ფიქრობ, ქალს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ესე იგი ჩემი ტვინი ვერ ერევა ამ თემატიკას, ვერ ვწყდები ამ თემატიკას, დიდი ხანი ამ დაინტერესებული ვარ. იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის თავგადასავალი, ჩვენი ქვეყნის ისტორია, ჩვენი ქვეყნის ცნობადობა იწყება მაშინ, როცა იწყება კაცობრიობის განათლება საერთოდ. რა მე ვგულისხმობ უძველეს მითოლოგიას, სადაც ჩვენ აღმოჩნდით ჩვენი ქვეყანა თავარი ასპარეზი, დიდი თავგადასავლების და ესე იგი მედია კოლხი თავარი პერსონაჟი. თავარი ეს ისეთი თავარი რომ დღემდე ესე იგი პირველი ვინც ავტორი ვინც დაწერა გახსოვს იყო აპოლონიოს როდოსელი და მისი არგონავტიკის შემდეგ არ მთავრდება მედიასა და არგონავტიკის სიუჟეტი და პერსონიფიკაცია და მისი გამოყენება დღემდე ესე იგი რამდენი საუკუნის წინანდელი ამბავია ესე იგი კაცმა არის ეს მითოლოგია როდის იღებს ხო სათავეს რამდენი 1000 წელი გვაშორებს და აი მაშინდელი ამბავი ეხლა ხო უცნაურ ამბავს ვამბობ ერთი შეხვედრით როგორ შეიძლება ამდენი 1000 წლის მერე ის ამბავი დალექილი იყოს მაგრამ შეიძლება ისე აქტუალური იყოს და ისე ჯელობდეთ თუ ასე აქტუალურია თეონა ეგ მიკვისო ხელები მართლა ისე დაილექა რომ ჩვენ ზღვამ ისე გვაწყენინა მედიას რომ ვერ გამოვედევნე და ვერ დავეწიეთ ანუ მოგვატყუოს ასე ვთქვათ უფრო მეტად ბერძნება ვიდრე მედიამ ნუ მაინც მედიას მხარე ვარ და ჩვენ შუს ხوار მოვჭრით თავს და ბერძნებს ვაბრალებ და ხო და აი მინდა რომ აი ამაზე როგორც ხო იცი მაინც ხალის ისა ზოგჯერ ხალები ისეთი გონირულები არიან რომ ესე იგი მე ხო იცი თანასწორობის მომხრე მაგრამ ზოგჯერ ხალის ტვინი და გონება უფრო მომწონს ვიდრე კაცის ძალიან ხშირად და აი მაგიტომ მაინტერესებს რა აი შეიძლება რომ ეს ესეთი წენა იყოს რომ ზღვას დავშორდით აი ამ დიდი ტკივილის გამო ასეთი რამ შეიძლება იყოს რომ ესე იგი
ეს ფაქტორსაც შეიძლება ემუშავა მართლა? შეიძლება, იმიტომ რომ რაღაც მართლაც მოხდა, რაღაც ისეთი რაც ჯერ კიდევ ვერ გადავლახეთ, ჯერ კიდევ ვერ მოვინელეთ, მეც ახლა მაინც ეს მიყვარს ეს მეტაფორები, ეგრეთ წოდებული ოქროსაწმისი არ იყო მხოლოდ ოქროსაწმისი, ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მას გაყვა ჩვენი რაღაცნაირად სწორედ ზღვასთან რაღაც ტექნოლოგია, თუნდაც. შეიძლება ყველა რასაც ჩამოვთვლით, იყო პირობითობა, იყოს ჩვენი ფანტაზია, ჩვენი წარმოსახვა, ჩვენი სურვილი, მაგრამ გასაგებია რომ რაღაც ნამდვილად იყო, ხო, ფაქტია. რომ რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე უბრალოდ ვერძი ან საწმისი და როგორც უბრალოდ სიმბოლო. ეს იყო რაღაც უფრო ანუ მედიათან არის წარმოდგენილი როგორც რაღაც ჯადოქარი, რაღაც განსაკუთრებული ნიჭების და უნარების მქონე, სწორედ ამიტომ მისი დახმარებით, ისე მისი და ქართველი ქალის დახმარებით მოხდა, ისე ხო წარმოუდგენელი იყო, რა თქმა უნდა. და ამიტომ მედიათან შეყვარებული ქალის დახმარებით. ხო, და თან მედიას სიყვარულის გამო ამას თან პატიობ თან ვერა, იმიტომ რომ რა უფრო მოკლედ ძალიან რთული არის ახლა აქ ვისაუბროთ ამაზე და მედიას ახლა ბრალეულობად ეს დავადგინოთ, თუმცა ფაქტია რომ რაღაცნაირად ამის ახალი არგონავტიკა უნდა დაიწყოს, ახალი რაღაცნა დაიწყოს, რაც დაგვაბრუნებს ისევ ლიტერატურით. ჟურნალზე რო ხო, იმიტომ რომ ყველაზე დიდი აქ მაინც ყველაზე მეტი არის ლიტერატურული ტექსტი. ანუ ჩვენ გვინდა არ გვინდა ყველა ვარიანტში თუ ზღვასთან დაბრუნება გვინდა მე და ეს ამბავს დაუბრუნდებით, აი აბსოლუტურად დაუბრუნდეთ და უნდა დავიბრუნოთ ესე. ხო და იმიტომ რომ დავიწყოთ, უნდა დავიწყოთ. სხვა შემთხვევაში ჟანრი კაშია ცხონებულს ბატონ ჟანრის ქონდა ძალიან საინტერესო ვერსია, ესე იგი ევრიპიდეს განხილვა, ესე იგი რატო დაწერა სპეციალური პიესა იმის შესახებ, რატო გაჩნდა ის ვერსია, რომელიც ევრიპიდემ შეთხზა მედიასთან დაკავშირებით, რატო იქცა ერთგვარ ქრესტომატიულად და ნუ დაამკვიდრდა ფაქტია. იქ აქვს ძალიან ლოგიკური განმარტება. იცი რა საინტერესოა? რატო მოიგონა ევრიპიდემ ასეთი ტრაგიკული, ესე იგი, პერსონაჟი მედიასი? რომ ლოგიკა ეგ არის, რომ მაშინდელი ბერძნული ანტიკური თეატრის სანახაობაში რაც მეტი იყო დრამატიზმი, რაც მეტი იყო ტრაგედია, ტრაგიზმი, მეტი იყო მაყურებელი და მეტი იყო ინტერესი. გასაგებია, ხო, რომ აქ რომ მარტო ყოფილიყო, რა ქვია, წავიდნენ, წამოიღეს, ასეთ კბილად დამთავრებულიყო, ეს არ იყო, რა ქვია. ეს არ იყო ჰოლივუდის პერიოდის სამყარო, როცა ბერძნულ თეატრს სხვა მოთხოვნები ჰქონდა, სხვა გემოვნება, სხვა ინტერესები და. ნუ მოკლედ ეს ცალკე თემა, მაგრამ თქვენი ჟურნალის დამსახურებაა, რომ ჩემი ტვინი თავიდან დაუბრუნდა ამ თემას, ესე იგი მე რამდენად, მაგრამ ეხლა შეიძლება ისე რომ აი ჩემი შავი ზღვის რომანის ნაწილი აუცილებლად იქნება დარწმუნებული. აუცილებლად დასაწერია და აუცილებლად საერთოდ მეტი გვაქვს საფიქრალი ამაზე, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ და დაუბრუნდეთ სულ რამდენიმე წუთში, ესე იგი რეკლამის შემდეგ და ვისაუბროთ ამ ჟურნალზე, რომელიც გამოსვლამაც ძალიან გამახარა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, ხვდებით ერთმანეთს ყოველ 4 შაბათს 6 საათიდან. დღეს ვსაუბრობთ არაჩვეულებრივ ჟურნალზე, ჩემთვის პირადად და სუბიექტურად ძალიან დიდ აღმოჩენაზე. ეს არის ჟურნალი, რომელიც ზღვასთან არის დაკავშირებული და ძალიან მინდა ზღვა დავიბრუნო და მგონი პირველი 3 ნაბიჯი გადავდგით, იმიტომ რომ 3 ნომერი უკვე გამოცემულია. სხვა შორის თეონა ჩვენ უკვე დავიწყეთ საუბარი თეონა დოლენჯაშვილთან ერთად. მწერალთან, რომანისტთან, პროზაიკოსთან და ამჟამად უკვე რედაქტორთან, ამ გადასარევი ჟურნალის და გამახსენდა სხვადასხვა ესე იგი რამდენად მიუხედავად ამის რაღაც ეპიზოდური სიუჟეტებისა ჩვენ იმდენად დავშორდით ზღვას, აი პირდაპირ გაგებითაც კი, რომ ერთხელ მახსოვს კვარიაჩი, კაფეში მოვითხოვე, მიყვარს ასეთი თევზი, საერთოდ მიყვარს თევზის კულტურა და ბარაბულს უწოდებენ, იცი ასეთი თევზია, ქართულად ქვია ხონთქარა, ინგლისურად ქვია sultan fish. ჩვენთან არის პატარები და უგემრიელესი. სტამბულთან ცოტა უფრო დიდია და ნორვეგიაში ვებერთელაა და კვარიაჩი აგერ ზეთ შავი ზღვის პირას ვისხედით სულ რამდენიმე ნაბიჯში ზღვიდან კაფეში და რომ მოიტანეს, რომ დავხედი ამ რო შეუკვეთე და მოიტანეს. ესე იგი იყო ძალიან დიდი ზომის და გამიკვირდა, მე ვუთხარი რამხელა გამხდარა ეს ჩვენი ხონთქარა მეთქი და იმ მიმტარმა გამიღება მეთქი, არა, ეს ჩვენი არ არისო, ეს ნორვეგიული არისო.
და გადავირე კიდე კაი რომ მაინც თავი შევიკავე და ცოტა შუა მეთქარი ნორვეგიიდან რატო ჩამოგა აგე შავი ზღვა სავსე არის ისა თეოს ნორვეგიიდან გაყინული რატმინა მე ვთქარი ესე იგი ანუ ეს კონტაქტი არა გვაქვს ცოცხალი კონტაქტი ეს ძალიან უცნაური ამბავია და მაგრამ ქონდა არა მხოლოდ ესე იგი კულინარიული და გასტრონომიული კონტაქტები ქონდა ფლოტი საზღვაო კონტაქტები და ჩვენს ისტორიაში არის ასეთი ეპიზოდები არის გურული ნაოსნები საუკეთესო ოსტატები ყოფილა ნავის გამოთვლის და ასე ანუ იყვნენ ძალიან საინტერესო და უფრო ლაზები თევზმჭერები იყვნენ ძალიან კარგი და ალბათ თავის სამზარეულოც არსებობდა იმიტომ რომ იგივე ძველი ბერძენი მოგზაურები ამას წერენ და ასახავენ შემდეგ მართლა რაღაც მოხდა და ჩვენ ვალი გვაქვს ზღვის ყველანაირად ანუ კულტურაშიც გასტრონომიაშიც მარტო შეწვა ვიცით თევზი როგორ კეთდება არ არსებობს მოკლედ თვითონ აი ზღვის პროდუქტების ბოლო პერიოდში დავუკარგეთ თეონა აი მაგალითისთვის მე მოგიყვან ესე იგი ზღვის ამ შემთხვევაში ზღვის მაგალითი არ არის ზუსტი მაგრამ აი ესე იგი თბილისის მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20-ის დასაწყისის თბილისური დუქნების და მაშინდელი რესტორნების მენიუები რომელიც არსებობს დღემდე გადავსებულია თევზის კერძებით, იმდენია. ანუ მაშინ არ ვიყავით ასეთი ხორცის ჭამელები, გავხდით მე-20 საუკუნის საბჭოთა პერიოდში, ეს მართლა ასე იყო. ამიტომ დავკარგეთ როგორც ჩანს, ეს მდინარის თევზები და შესაბამისად ზღვაც. ნუ ბევრი მიზეზები ხო. ფლოტი კი არის ფრაგმენტები, მაგალითად იგივე თამარ მეფის დროს, ხო იცით, თამარ მეფის დროს ჩანს, კიდე სხვა პერიოდებში ჩანს. უბრალოდ მე თამარის ჩადგა სამანი თამარ მეფეზე ხალხური ლექსიც არის ხო. თავისთავად ამაზე რო ვფიქრობ, ესე იგი ჩვენი და ზღვის შესახებ სულ ახსენდება რასაკვირველია ვეფხისტყაოსანი, სადაც არ არის შემთხვევით, რომ სიუჟეტი ვითარდება და ასეთი კონტაქტები, ასეთი კავშირებია ზღვასთან. ანუ ზღვისპირა ქალაქზე, ზღვის ამბები, ეს არ არის შემთხვევითი. არ არის, ასე მგონია რა და ნუ ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ჩვენ მივიწევთ, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მინდა რომ ზღვას დავუბრუნდეთ. ნიკო ნიკოლაძე გვყავს, რომელიც იყო სწორედ ამ გარღვევის ერთ-ერთი პიონერი და რომელმაც რეალურად განახორციელა ეს ფოთის სპორტზე მაქვს საუბარი და ეხაც მინდა რომ ეს გაგრძელდეს კი არა უკვე რეალური არის ეს რომ ეს დიდი პორტი უკვე იქნება მართლაც გზა ზღვისკენ და ხიდი და თუნდაც აფხაზეთთან გზა იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის საზღვარზე და ეს ეკონომიკური თემაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რა გვაქვს საერთო აფხაზეთთან ზღვა აქედან დავიწყოთ მაგას შეიძლება ხო სულ ეძებთ რა ქვია საზღვაო პროფესიებს რაც შეეხება, აი ის ასევე, ნუ გემები აღარ არსებობს, გაიყიდა და განადგურდა საერთოდ, თუმცა ძალიან ბევრი მეზღვაური ყავს, ძალიან კარგი კაპიტნები, რომლებიც ახლა შავ ნაოსნობაში არიან სულ გერმანულ და უცხოურ გემებს და სწორედ ამაზეც წერთ აღმოჩენები ამადები. ახლა შემდეგ ნომერში გვექნება ძალიან საინტერესო თემა შუქურა, რომელიც ბათუმის შუქურა არის უნიკალური და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ღამის კლუბი ჩამოაფარეს წინა. ახლა ეგეთი არსად არ ხდება. რა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის და შუქურას თუ ეს ჩამოაფარე წინ შენობა ის გემებს გზას როგორ გაურკოს და იმ ადამიანზე წერთ ვინც არის მეშუქური ხო და მე შემდეგ იქ უთხრეს რომ არ შეებოდა ესო მოანგრიეთო და ამაღლეთ შუქურა ანუ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი თურმე მერიამ თქვა ბათუმისა ეს დაანგრიეთო და ისე აწიეთო ნუ რაღაც მანდარინი კლუბით ჩამოაფარეს რაღაც უსწორ ესეთები ხდება მე დაკითხვა ამდენი ნიჭიერი ადამიანის ქვეყანაში ამდენი შტერი რანაირად აი როგორ თან არსებობს აი ვერაფერს ვერ ხვდები სხვა შორის კონტრასტების ქვეყანა ძალიან კონტრასტების ქვეყანა სხვა შორის რა მაინტერესებს კიდე აი რა მინდოდა აი მაგალითად იმ იგივე რადგან თამარ-მეფის ეპოქა ვახსენეთ გენუელების კონტაქტი იყო ესე გვიან საუკუნეებში ესე იგი გვიან შუა საუკუნეებში როცა გენუა ძალიან გაძლიერდა და მათი აფრებიდან მოდის ხო იცი აი ეს ფაქტურა რასაც რისგანაც მე ჯინსები შეკერეს არის გენუელი ზღვაოსნების აფრების წარმომავლობა ხო ამიტომ ჩემი ვერსიით პირველი ჯინსები ჯერ კიდევ გენუელებმა შემოიტანეს თამარ-მეფის ეპოქაში ამიტომ ეს წყაროებში არის ეს კონტაქტები თუმცა მე უკვე ოსმალეთის იმპერია ხო იცით ძლიერი იმპერია იყო და ესე იგი რუსეთამდე რა თქმა უნდა იყო ჩვენთვის კონკურენტი და ვერ გაუძლეთ ამ კონკურენციას როგორ ჩანს. მე ვიყავი ერთხელ თურქეთში თეონა ვიყავი მწერლების კონფერენცია იყო რა ჩემი წიგნი გამოვიდა თურქულად და ვინც რეგისტრაციაში ესე იგი პასპორტი ვინც გამოვარდა დავაკვირდი და იმ გოგოს სახელები რო აწერიათ ხოლმე ხო იცი ეწერა დენის და მახსოვს რომ ეს სიტყვა ნიშნავს ზღვას. მე ვთქვა ეს რა არის მე ჩემი სახელიო. მე ვთქვა იშვიათი სახელი არა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოარული სახელი და თურმე გოგოებსაც და ბიჭებსაც ძალიან ბევრს თურქეთში ქვია ზღვა. მე დავფიქრდი ჩვენთან ზღვა სახელი თუ გვაქვს ანუ
თურქები 10 საუკუნის წინ აღმოჩნდნენ ამჟამინდელ, ესე ყოფილ მაშინდელ ანატოლიაში, ანუ სადაც ახლა თურქეთია. ანუ ზღვასთან ისინი აღმოჩნდნენ, შავ ზღვასთან დაახლოებით 10 საუკუნის წინ. მარინე ზღვის სახელია, ვითომ მეეჭება ჩვენი ჩვენ არა. მარიამის არა არის. თინდა რომ ეგრე იყო ზღვა. მარინეს თუ გია დაგეხმარები. მიფიქრი ამაზე ბევრი. ესე იგი 10 საუკუნის წინ ზღვასთან დასახელებული ყავს ამდენი სახელი თუ აქვს ზღვა ბიჭების და გოგოების. ჩვენ მაგაზე მინიმუმ 30 საუკუნე დიდი ხანია რაც ზღვის პირას ცხოვრობდა ზღვა სახელი არ გვაქვს, მაგრამ გვარი გვაქვს, ვიფიქრე ამაზე. ზღვაური. კი, გვაქვს ასეთი. კი. გვაქვს. ხო, ეხლა მინდა რომ აი მითხრა ავტორებს როგორ არჩევთ და თუ არის ყველასთვის ეს თემატიკას თუ კარნახოთ. მე მინდა რომ უკარნახოთ, რომ ზღვაზე მოხდეს მოგვიყვება. როდესაც ვეუბნებით, ავტორები ვცდილობთ რომ საუკეთესო ავტორები იყოს, ეს არის ზღვის სამზარეულოზე ვწერთ, მაგალითად დიანა ანფიმიადი წერს, რომელიც გარდა იმისა რომ იკვლევს და ნახულობს ძველ, ასე რომ ვთქვათ, რეცეპტებს. ცოცხლა ბარბარე ჯორჯაძე, ის გამოცოცხლა იგივე მეგრულ სამზარეულოში, ლაზურ სამზარეულოში რა ხდებოდა, როგორ იყო, ნუ მოკეთ კულინარიაც გვაქვს. ну, რა თქმა უნდა, ესეები, მხატვრული პროზა, დოკუმენტური პროზა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საუკეთესო ავტორები ყავს შენი სახით იქ აკა მორჩილაძე, გიორგი კეკელიძე, ეკატერინა ტოგონიძე, მოკლედ, მე ძალიან გამახარა ფაზილ ისკანდერის ფაზილ ისკანდერის ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, აფხაზ მწერლებს, აფხაზ ავტორებს, თან ეს ძალიან კარგია ქართველი და აფხაზი ავტორის ტანდემი, სადაც გურამოდიშარია თარგმნის ფაზილ ისკანდერს, ან დაურ ზანთარია შემდეგ ნომერში დაურ ზანთარია იყო, რა მაგარი ყავდა. მე მგონი ყველაზე მაგარი ყავდათ, შეიძლება ეხლა ფაზილ ისკანდერი ცნობილი არა, მაგრამ დაურ ზანთარია ისეთი მოთხრობები აქვს. კი, ზღვაზე არის ფანტასტიკური ესეთი, თან ზღვაზე წერენ უფრო მეტად ვიდრე ჩვენ. ამიტომ ეს რომ ჩვენ ყავდეს ზღვისთან დაკავშირებული პერსონაჟები, ჯეკ ლონდონის ზღვის მგელი, ეხლა პირველად უცებ რა გახსენდა. აი ეგეთი პერსონაჟები, რომლებიც იგივე შენი ლაზი მხატვარი ზღვის პერსონაჟი, ეს არ არის მხოლოდ. იგივე პუბლიცისტიკაში მეშუქურე კაცი, რომელიც ცხოვრობს შუქურაში წლების განმავლობაში ბათუმში, იქ აქვს სახლი, იქ დაბერდა და მისი ესა პირდაპირ დაკავშირებული. ეს არის ძალიან საინტერესო ლიტერატურული პერსონაჟი. მე მინდა ეს ადამიანები აღმოვაჩინოთ და საერთოდ ქართულ ლიტერატურაში წიგნებში მეტი იყოს, მეტი ზღვის ხმა ისმოდეს, მეტი ამ ადამიანების ხმა ისმოდეს, მეტი თავგადასავალი იყოს, სწორედ ამ ტალღებში გაჩენილი და დაბადებული და ბევრი წიგნის ფურცლები შრიალიდან გვესმოდეს სწორედ ეს ხმა, იმიტომ რომ ზღვა არის უზღვავი კულტურა, არა მხოლოდ ზღვარი არის ჩვენთვის, აი რაღაც ისე მოხდა რომ სიტყვები საზღვარი ზღვა, მოკეთ ეს ძალიან ყბადაღებული თემაა და ამაზე აღარ ვისაუბრებთ. სხვა დანიშნულებაც აქვს უზღვავი, უსაზღვრო. ამიტომ მოდით ახლა გავარღვიოთ ეს და როგორც ირაკლი ჩარკვიანი მღეროდა, ჩვენ უნდა გადავცუროთ ეს სხვა და უნდა დავიბრუნოთ. უნდა დავიბრუნოთ პირველ რიგში ჩვენ, აი სწორედ ხელოვანმა ხალხმა და რა თქმა უნდა, ამას როდესაც ესეთი დიდი პროექტები უწყობს ხელს და ჩვენ, ანუ რომელი პირველი და რომელი მეორე არ აქვს ამას ალბათ მნიშვნელობა, ყველამ ერთად. ეს იქნება კაპიტანი, მეზღვაური, ეს იქნება საზღვაო სააგენტო, ეს იქნება უბრალოდ ბიზნესმენი, რომელსაც აქვს ეს იდეა და რომელიც აუცილებლად გასაკეთებელია. ამ პორტს ბევრი სკეპტიკოსი ყავს, მაგრამ უკვე ნამდვილად რეალობა იქ დაწყებულია სამუშაოები და ეს თლიანად შეცვლის, მოკეთ ფიქრობ, საქართველოს როგორც საზღვაო ქვეყანას რუკაზე ესეთ ძლავრად მონიშნავს. რადგან რუკები ვახსენეთ, ხო? არის ჟურნალში. მომავალ ნომერში გვექნება ძველი რუკები, სადაც შავი ზღვის პორტები არის ძალიან მნიშვნელოვანი, გენო ახსენე. პირდაპირ საზღვაო ომები გქონდა ჩვენ და ძალიან ესეთი კარგი მეომარი ხალხი ყოფილვართ ეს ყველაფერი ზღვაშიც. და ეს მასალები, ეს ძველი რუკები, ყველაფერი გიორგი კალანდიამ ჩამოიტანა და გვინდა რომ ეს ყველაფერი უკვე ნახოთ ამ ჟურნალის ფურცლებს და ზეც და ისედაც და დავრწმუნდით რომ ესე არ ყოფილა რა. ჩვენ მართლა საინტერესო ისტორია ქონდა ზღვასთან დაკავშირებული. გავიხსენოთ და გავაგრძელოთ. კი, მაგალითად ფაქტია რომ მე-17 ცნობილი ფაქტია რომ მე-17 საუკუნეში ჯიქებს მივადექით ზღვით. აჰა, ეს არის. ლეგრელები და გურულები ერთად. ჯიქებს მივადექით ზღვით, იმიტომ რომ ხმელთიდან არ იყო ასეთი ადვილი, იმიტომ რომ სირთულეები ქონდა, ზღვით მივადექთ, ანუ გამოვიყენეთ ფლოტი, რაღაც ფლოტი ქონდა. კი, ნამდვილად ასე იყო. სხვა შორის რა მინდოდა კიდე მე თქვა რომ შესაძლოა თუ არა, აი ხო იცი მწერალი მაინც ყველაზე ჭკვიანი ხალხი მგონია დედამიწაზე და როგორც მწერალს ისე გეკითხება. შესაძლოა თუ არა, რადგან ჩვენი ტერიტორია, ესე იგი რასაც ჩვენ საქართველოს უწოდებთ, დაფარული იყო ზღვით, სანამ მოხდებოდა ესე იგი ასეთი გეოლოგიური დიდი ცვლილება, რომ კავკასიონი ამოიწეოდა
და ესე იგი გაიყოფოდა ეს დიდი წყლის მასა და კასპიის და შავ ზღვად იქცეოდა და ჩვენ აღმოჩნდებით ამ ორ ზღვას შორის. აი რა ზღვით დაფარული ესე იგი ჩვენი სამშობლო რო წყლით იყოს დაფარული, შემთხვევითი არ არის, მაგალითად გარეთში აგერ უდაბნო ადგილას არის იმდენი ნიჟარები, როდნიტელი კვალია წარმოიდგინე. და ესე იგი შეიძლება რომ რაღაც გენეტიურ მეხსიერებასთან კონდეს საქმე, რომ ეს ზღვის მსკერსები ხო ჩვენი ტერიტორია ოდესღაც ზღვის მსკერი იყო დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აი მაგალითად მე ვფიქრობ რომ კი იგივე ქუთაისი რო საპორტო ქალაქი იყო, ამის შეგრძნება დღემდე მაქვს, მართლა არის ეს ის არა ხო რამდენი დასცინეს იმ დეპუტატს იმდენი დასცინეს და ვის დასცინეს იმ ხალხს აღარ ახსოვდა რომ იმას აშკარად ისტორიული მეხსიერება აქვს რომ რაღაცა ერთი დეპუტატი გამოგვადგა ისტორიული მეხსიერება მაინც და მაინც იმას დასცინეს რომელსაც ახსოვდა რომ არგონავტები სწორედ ისა ქუთაისის ხოთაშორის წყლით ხომალდით მია 54 არგონავტი ესე 54 კაციანი ხომალდი კაიდიდია ფაქტია რომ იმ სევერინმა ჩამოვიარა რიონში იმ სევერინმა კი ბატონო აუყნენ აღმა ასე და იქ დატოვეს ქუთაისის მისადგომებთან კი ბოლომდე იმიტომ არ ავიდნენ იმიტომ კი არა რომ რიონმა არ მიუშვა იმიტომ რომ არ დაენახათ ხომალდი და ნამდვილი ზრახვა არ გაეგოთ როგორც აპოლონიოს როდოსელი განზრახვა არ გაეგოთ აპოლონიოს როდოსელი ამბობს ეს მართლა ასე იყო ეს კვალი არის ყველგან მეგრულ ფოლკლორში სიმღერებში ზღვის ხმა ისმის ხო მაგრამ აი ეგ რა კაი რამე გამახსენე მეგრულში ესე მომისმენია ყველაზე ავთენტური სამეგრელოში მეგრული სიმღერა ასეთი სევდიანი სიმღერა მე მგონი დედამიწაზე არც ერთ ხალხს არ შეუქმნია როგორც მე თუ არ ჩავთვით ერთი ორი მხიარული სიმღერა რაღაც ბობო კუდით და ბოხოხით რომ ესე თანცეკვამით ამღიმარ დანარჩენი უმრავლესობა ისეთი სევდიანი ისათე ხო გესმით რას აი ზღვისპირა ხალხის დიდი სევდა ძალიან დიდი სევდა მოკლედ დიდი სევდა მე მინდა რომ პირიქით მოხდეს რატო გიждები ამ თქვენ იმაზე რომ გარდა ამ ბევრი დიდი სევდისა და დარდისა მაქვს კონკრეტული არასასიამოვნო დამოკიდებულება ანაკლიესადმი როგორც თქვია თქვენ ჟურნალს ანაკლია რომ ანაკლია იყო ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ადგილი რაც კი შეიძლება ჩვენი ისტორიიდან გავიხსენოთ და რომ არა სოლომონ მეფე ალბათ კიდე კარგ ხანს იქნებოდა ვინც აკრძალა ტყვეების გაყიდვა ეს სამარცხვინო ამბავი იყო სამარცხვინო ჩვენს ცნობიერებაში ჩვენს მეხსიერებაში დალექილია ფილმი თორე კონდრატე თათარაშვილის ნაწარმოებებში მაგალითად ხო თვითონ ლიტერატურულ ნაწარმოებში ცოტა სხვაგვარად არის მაგრამ ფილმი მე საბჭოთა პერიოდში გადაღებული ფილმია იყო მხოლოდ ნაწილი სიმართლის რომ იტაცებდნენ ბავშვებს იყო თავდასხმები ხო ოსმალეთის იმპერია გვესხმოდა და ასე შემდეგ და ბოლომდე სიმართლეს მაშინ არ გვეუბნებოდნენ მაგრამ ამ სიმართლეს აქვს დანარჩენი ნაწილიც რომელიც საშინელია რომ სამწუხაროდ ამ ეგრეთ წოდებულ ბიზნესში თანამედროვე ტერმინი ნოვიხმარ ჩვენც ვიყავით ქართველები ანუ ქართველებიც იღებდნენ მონაწილეობას ქართველებიც იტაცებდნენ ზოგი ნათესავს ზოგი მეზობელს და ყიდდნენ აბარებდნენ გადასცემდნენ და ერთ-ერთი ასეთი ადგილი ასეთი ტრაგიკული და სამარცხვინო ჩვენთვის იყო ანაკლია ზუსტად იმიტომ რომ იქ შემოდიოდნენ ეს გემები ხომალდები და გაყავდათ ესე იგი ქართველი ახალგაზრდები ნუ ბავშვები ძირითადად პატრონა ქართველებიც იყვნენ ჩართული სამწუხაროდ ეს უნდა ვთქვა ამიტომ მე მინდა რომ ეს ანაკლია აი ზუსტად ის ადგილი ესე ძალიან მომწონს რომ ანაკლია ქვია ანუ ყველაზე ტრაგიკული ადგილი იქცეს ყველაზე პრაგმატულად ჯამთელი ესე ეკონომიკურად ცნობიერების თვალსაზრისით ჯამთელი და ბევრი სიხარულის და ბედნიერების მომტანი ის რაც გაქონდათ და რაც იყო ცუდი ახლა პირიქით შეიცვალა პირიქით რომ ზღვამ ყველაფერი დაგვიბრუნოს საუკეთესო და იმედია რომ ასე იქნება. ეხლა კონკრეტულად მინდა სანამ დავამშვიდობებით თეონას და ჩვენს მსმენელს და ჩვენს მკითხველს მეოთხე ნომერი როდის იქნება და რა იქნება რომ მეოთხე ნომერი გზად იყოს აპრილის ბოლოს უკვე ისევ ტრადიციულად ეს თემები რაც შეეხება რა როგორ ვითარდება რა ხდება რა სოციალური პროექტებია თუ ასე შემდეგ სხვათა შორის გარემოს დაცვა არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ეკოლოგიურად რომ არაფერი იქ არ დაზიანდეს და პირიქით ყველაფერს შევინარჩუნოთ ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ზღვა არ აპატიებს იგივე ის ჭაობის დაშვება თუ ასე შემდეგ ეს ყველაფერი ისე უნდა მოხდეს რომ ყველანაირად იყოს ყველაფერი დაცული მაღლესი სტანდარტებით და ჩვენ ჯერ ეს შესწავლა მიმდინარეობს ამ ყველაფრის მოკეთ ამ თემებზეც არის და რა თქმა უნდა ისე ეს მუსიკაში ზღვა ლიტერატურაში ისე აფხაზი ავტორი გვეყოლება დაურზანთარია უკვე ახსენებ ბატონ გურამოდი შარიას მიერ თარგმნილი მოდი შევნა გაწოდე დაურზანთარია
მე რუსულად მაქვს წაკითხული, რა თქმა უნდა. და არც ვიცი ქართულად თუ არის თარგმნილი. თარგმნილია რამდენიმე მოთხრობა და ეს პირველად იბეჭდება ეს მოთხრობა, კონკრეტულად ზღვაზე არის ეს მოთხრობა, რომელიც ახლა ბოლო ნომერში იქნება ასევე მარადონაზე, სოხუმელ კოლორიტზე, ეს ბექა ქურხულის მოთხრობა და ეს იყო რობერტ ბოსტანჯიანი. ესე იყო, ნამდვილი სახელდაგვარი არ ვიცი. რობერტ ბოსტანჯიანი, რომელიც ისე ცხოვრობს სოხუმში. ახლა არ ვიცი საცხოვრს, მაგრამ მარადონას რო ეძახდნენ ვიცი და დიდი ფენომენი რო იყო და დიდი მოვლენა ესეც ვიცი. მეც მაქვს დაწერილი და იმიტომ ვიცი, მეც ვიკვლევდი მის ბიოგრაფიას. ეს ზღვის პროფესიებზე სწორედ იმ საზღვაო ომებზე, რომელიც ახსენე, ასევე იქნება ძველი რუკები და მაგათ ყველაფერი, რაც ზღვას უკავშირდება და ძალიან მინდა ასევე შენი წერილები. კი ბატონო, მე ნახოთ აქ თქვენი წყალობით შავი ზღვის რომანი აუცილებლად უნდა დავწერო, იმიტომ რომ მართლა დიდი რომანი მაქვს, აი სულ სხვა სიყვარული მაქვს. ბეჭდვა ანაკლიაში. სულ სხვა სიყვარული მაქვს. შავი ზღვის, აი სულ სხვა სიყვარული, აი რაღაცა არის, არ ვიცი. წინა ცხოვრებაში მე მგონი ზღვისპირას ცხოვრობდი, იმიტომ რომ ჩემი გული და ტვინი სულ ზღვისპირისკენ მიიწევს და რაღაცაში არის აქ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ ჟურნალის პოპულარიზ და თვითონ კონკრეტულად ამ თემის პოპულარიზაციისთვის. პირიქით, თქვენ მადლობა, დიდი მადლობა, რომ ასეთი რამე გამოიგონეთ და განახორციელეთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თეონა დოლენჯაშვილი, მწერალი და ამჟამად რედაქტორი, ახლა უკვე რედაქტორი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს მსმენელს ყურადღებისათვის, მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით.